და წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომელი ქალბატონი ლელა შათირიშვილი გვეწვია სტუდიაში. მოგესალმებით ქალბატონო ლელა. დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის სტუდიაში. ჩვენ უნდა დავაანონსოთ ასე ვთქვათ დღევანდელი ღონისძიება რომელიც ცენტრში გამართება დღეს 13 საათზე ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ილია ბულაძის სახელობის დარბაზი როგორც ვიცი არის მასპინძელი ალბომის პრეზენტაციის ალბომი რომელსაც ჰქვია ქართული ხელნაწერი ოღონდ ამ რაც მისი ინგლისური ვერსიის პრეზენტაცია გიორგი აჩვენებს ჩვენს ტელემოყურებელს. ქალბატონო ლელა, რომ გითხრათ, ქართული ვერსია ამისი არსებობს. რატომ გახდა აუცილებელი ინგლისური ვერსიის შექმნა და ვთქვათ, რა მასალა ამ წიგნში მოცული? შინ არსებობს. ქართული ვერსია დაიბეჭდა 2012 წელს. ეს ვერსია დაიბეჭდა იმ საგრანტო პროექტის საფუძველზე, რომელიც შოთა რუსთაველის ეროვნულმა სამეცნიერო ფონდმა დააფინანსა 2008-2010 წლებში. და სამი წლის განმავლობაში ჯგუფი მუშაობდა პროექტზე ქართული ხელნაწერი წიგნი ვებგვერდის შექმნა. ეს პროექტი ითვალისწინებდა ზოგადად არსებული ინფორმაციის თავმოყრას ქართული ხელნაწერი წიგნის შესახებ, ვებგვერდზე განთავსებას და ამასთან ერთად ალბომის შექმნასაც, იმიტომ რომ ასეთი სახის ნაშრომი გახლავთ პირველი, ამდენად ჩვენ ვიფიქრეთ, რომ აი ეს საგრანტო პროექტი სასურველი იქნებოდა, რომ არა მხოლოდ ელექტრონული ვერსიის სახით გახილა, არამედ ბეჭდური სახითაც. და ამისი დიდი მოსურნე გახლდათ ჩვენი ცენტრის დირექტორი ბატონი ბუბაკუდავა და სწორედ მისი ძალისხმევით დააფინანსა მაპატიეთ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით მოხერხდა 2012 წელში დეკემბრის ბოლოს ხელში დაგვეჭირა აი ეს შესანიშნავი გამოცემა. ქართულ ვარიანტზე მოგახსენებთ, ქართულ ვარიანტზე და როგორც ჩანს იმდენად არის დაინტერესებული ქართველი მკითხველი და ქართული საზოგადოება ზოგადად ქართული წერილობითი კულტურის ისტორიით, რომ 1000 ეგზემპლარი დაიბეჭდა და სულ რაღაც ერთ წელიწადში, შეიძლება წელიწადსა და რამდენიმე თვეში სრულად ამოიწურა ტირაჟი. და ამან გააჩინა ახალი იდეა, რომ ეგებ გვეთარგმნა ეს ინგლისურად, რათა არა მარტო ქართულს, ან ქართულის ცოდნა შეძლებოდა, გასნობოდა ქართულ ხელნაწერ მემკვიდრეობას. ქართულად არამედ არ მცოდნესაც ქართული ენისა შეიძლება კულტურით დაინტერესება ძალიან კარგი საზოგადოებას მე ავტორი ვარ და ცოტა არის მიჯი რა გადაჭრა პოლიგრაფიას დიდი მადლობა ასეთი შეფასებისათვის და აი ისე 2014 წელს ისე დეკემბრის მიწურულს ისევ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ძალისხმევით დაიბეჭდა და გამოვიდა ეს წიგნი, რომლის პრეზენტაციაც აი დღეს პირველ საათზე გამართება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. ილია ბულაძის საგანფენალო ნებისმიერ სურველს ვიწვევთ პრეზენტაციას. დასასწრებად. ქალბატონო ლელა, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ სტუდიაში და ზოგადად ამ ტელევიზიაში ის საშუალებით გასულა ერთი სიუჟეტი და თქვა რაღაც დოკუმენტური ფილმიც კი იმის შესახებ თუ რაოდენ დიდარია მადლობა ღმერთს ის მასალა რომელიც ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრშია დაცული. აი ამ კუთხით თქვა როგორ შეირჩა ის მასალები რომელიც კონკრეტულად აი ამ ალბომში შევიდა, აი თქვა რა კრიტერიუმით, თქვა სიძველის გამო თუ აი იყო რაღაცა კრიტერიუმები რის გამოც ეს შეირჩა? ხო, იცით, ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში 10000-მდე ხელნაწერია დაცული. ყველა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ჯგუფის მიზანი იყო, რომ მთლიანობაში წარმოედგინა ქართული ხელნაწერი წიგნის 16 საუკუნოვანი ტრადიცია, აესახა წიგნში ის ინტელექტუალური განვითარება, გნებავთ ეს მხატვრული აზროვნება, მატერიალური განვითარება ქართული ხელნაწერი წიგნისა, იმიტომ რომ არც საქართველო და შესაბამისად არც წიგნი არ იქმნებოდა ესეთ ჩა
გადაკეტილ გარემოში, მსოფლიო ცივილიზაციისაგან მოწყვეტით და ამდენად ჩვენ რამდენიმე კრიტერიუმით შევარჩიეთ, რა თქმა უნდა სიძველის მიხედვით, ქრონოლოგიური პრინციპით და იმ სალიტერატურო გნებავთ ესეთი ღირსების თვალსაზრისით, რომელიც ძალიან საინტერესო იქნებოდა ქართველი მკითხველისათვის და ამდენად რამდენიმე თავის თავად დავყავით ჩვენ ეს გამოცემა პირველი თავი ეს შესავლის მაგიერ წამომძღარეთ წინ ეს გახლავთ ქართული წერილობით კულტურის სადავეებთან რამდენიმე სიტყვით აღნიშნეთ ქართული ანბანის შესახებაც რამდენიმე გვერდზეა ხოლო ესეთი მნიშვნელოვანი და მოზრდილი ადგილი დაერთმო სასულიერო ხელნაწერებს იმიტომ რომ საერთო წერილობითი ტრადიცია წიგნის გადაწერა შექმნა სწორედ ეკლესიის წიაღში დაიწყო და ქრონოლოგიური პრინციპით მეხუთე საუკუნიდან მე-19 საუკუნის ჩათვლით ყველა მნიშვნელოვანი ხელნაწერი მხატვრული გაფორმების თვალსაზრისით იქნებოდა ეს თუ ლიტერატურული ღირებულების თვალსაზრისით შევეცადეთ არ დაგვიწყებოდა არ გამოგვეტოვებინა და შეგვეტანა ამ წიგნში წიგნში 200-მდე ილუსტრაცია სხვადასხვა დროს შექმნილი ხელნაწერებისა სხვადასხვა სივრცეში შექმნილი ქართული ხელნაწერებისა რომლებიც ჩვენს ფონდში ინახება და ასევე გამოვიყენეთ ის ფოტოასლები ფოტონიმუშები რომლებიც იმ ხელნაწერებისა რომლებიც საქართველოში არ არის დაცული მაგრამ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს აქვს უფლება მისი გამოყენებისა და ამდენად შედგა ეს კრებული. კრებული, რომელიც ძალიან მართლაც საინტერესოა. საინტერესოა, იმიტომ რომ ილუსტრაციებს ახლავს ანოტაციები და ასევე საინფორმაციო ხასიათის ტექსტიც და ფიქრობთ, რომ ეს თქვენს დაინტერესებს და სრულიად წარმოუდგენს ქართული ხელნაწერის განვითარების გზებს მე-5 საუკუნიდან მე-19 საუკუნის ჩათვლით. დიახ, მეგულსაც გეტყვით, რომ ეს არის დანინო დამეთანხმები შენ საბოლოო და ჩვენ ტელემაყურებელს თუ კაპტიკს გაეცნობიან. კიდევ ერთ-ერთი შესაძლებლობა მართლა იმისა, რაც აი ამ ალბომში არის თავმოყრილი, რომ უფრო უკეთესად გავიცნოთ და გვახსოვდეს ჩვენი კულტურა, რომელიც მართლა საუკუნეებს ითვლის და ეს ყველაფერი მხოლოდ ამაღლებს ჩვენში. თქვა. გავიცნოთ, გავიცნოთ. სპეციალისტური ვერსია არის შეკეთებული. ვიბგვერდი რამდენად წარმატებით მუშაობს. ვიბგვერდი წარმატებით მუშაობს, რა თქმა უნდა, დღესაც დაინტერესებულ საზოგადოებას შეუძლია შევიდეს მისამართზე ჯეო მანუსკრიპტ წერტილიჯი და იქ იხილავს ალბომის ელექტრონულ ვერსიასაც და ინფორმაციას ქართული ხელნაწერების შესახებ. მაგრამ ინგლისურ ვერსიასაც ხარ? დიახ, ინგლისურ. ამ წიგნში არ არის მხოლოდ სასულიერო წიგნებზე საუბარი. ასევე საერო ხელნაწერებზეა და არა მხოლოდ მხატვრულ ლიტერატურაზე, რა თქმა უნდა, ვეფხისტყაოს ტექსტიც არის შესული ვისრამიანის ის ხელნაწერებია შესული, რომელიც არის ვეფხისტყაოსანი ვისრამიანი და ასევე სამეცნიერო ხასიათის კრებულები შევიტანეთ ჩვენ საერო წიგნში, საერო ხელნაწერებში. მესამე თავად წარმოდგენილია საწერი მასალა, იმიტომ რომ წიგნის დამზადება მოგეხსენებათ ეტრატის, ქაღალდის, საღებავების, გნებავთ მეტალის გარეშე, ადვილი არ იყო და ადვილები არ შეუძლებელი იყო ეს ის კომპონენტებია, რომლითაც მზადდებოდა წიგნი და ამდენად აი ესე შეუქმნის ქართულ მკითხველს და უცხოელსაც ამჯერად უკვე დიახ ქართული ხელნაწერის შესახებ წარმოდგენას. მე მინდა აღნიშნო ჭილეტრატის იადგარი, საერთოდ ჭილზე პაპირუსზე საქართველოში ხელნაწერები არ იწერებოდა, მოგეხსენებათ, ის არ არის ქართული ფლორისტის დამახასიათებელი, მაგრამ ჩვენამდე მოწეულია ორი ხელნაწერი ჩვენ დასაბედნიეროდ. ერთი გახლავთ ფსალმუნის უძველესი ტექსტი ჭილზე გადაწერილი, ორი ოდე ფურცელი, ოღონდ აქ არ არის შესული, იმიტომ რომ ის გახლავთ
Peterburgში დაცული და მეორე ჭილი ეტრატის იადგარი. Თქვენ ნახავთ აქ კრებულში ის ჭილისა და ეტრატის საწერი მასალისგან შედგება და აქედან მიიღო ამ წიგნმა. Ეს დასახელება ის საბაწმინდის მონასტერშია გადაწერილი. Შემდეგ მოხდა, შემდეგ წამოუღია საბაწმინდიდან სწორედ თეოდორე უსპენსკის, პორფირი უსპენსკის მაპატიეს და აი შემდეგ უკვე 20-იან წლებში სხვა ქართულ ხელნაწერებთან ერთად გადაეცა ის საისტორიო საეთნოგრაფიო საზოგადოებას და დღეს ჩვენი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის კუთვნილება გახლავთ. Informația mă bătă, excelent, îți mulțumesc. Dar agar am obișnuit cu mete, gândeam, ce este patriarhis, ce este patriarhis, cum o să-ți lis, să ai bolă, tare să ești cuneba. Ძალიან დიდი მადლობა ქავტოლევო, ძალიან საინტერესო რაღაცა მინდა ვთქვა, საგანგებოდ მინდა გადავიხადო მადლობა ფონდის მიმართ, რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიმართ, რომლის საგრანტო პროექტის საფუძველზე უკვე აი ეს ორი გამოცემა მივიღეთ. Რა თქმა უნდა, მადლობას ვუხდი ასევე კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ამ ფინანსური მხარდაჭერისთვის და მოვიპატიჟო ქართველ მაყურებელი, ქართული საზოგადოება დღეს 13 საათზე ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში პრეზენტაციაზე დასასწრებად. Თუ რა თქმა უნდა, ამისი სურვილი ექნება. Ფიქრობ, ბევრს გაუჩნდებოდა ამისი სურვილი. წარმატებებს გისურვებთ ქალბატონელელა. Მე კი შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომელი ქალბატონი ლელა შათირიშვილი გვესაუბრებოდა პირდაპირ ეთერში. Ჩვენ ახლა მუსიკა უნდა